გამარჯობა, მოგესალმებით და აგვისტოს ამძიმე დღეებში, როდესაც ომების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ხანმოკლე, მაგრამ საქართველოსათვის უაღრესად დამანგრეველი ომის მეხუთე წლისთავზე, როდესაც კვლავ არწყდება პოლიტიკური სპეკულაციები, დემაგოგიები ამ თემასთან და ამ საკითხთან დაკავშირებით, იმის ნაცვლად, რომ წინ წასულიყო სამშვიდობო პროცესი, გაჩენილიყო სხვადასხვა მედიაციასა და დიალოგის ფორმატები და დაწყებულიყო რეალური სამშვიდობო პროცესი ნდობის აღდგენისათვის ჩვენს ნათესავ ხალხებთან, აფხაზებთან და ოსებთან, ისევე როგორც სამშვიდობო პროცესის დარეგულირებისათვის რუსეთის ფედერაციასთან, კვლავაც გარკვეული კონფრონტაციის, პოლიტიკური დემაგოგიისა და სპეკულაციის თემად ხდება ომი, მისი უმძიმესი შედეგები და ზოგადად საქართველოს მშვიდობიანი მომავალი არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ მშვიდობა მთელი რეგიონისა და მომავლისათვის. დღეს, როგორც ქართულ-აფხაზური და ოსური საერთაშორისო მოძრაობის პრეზიდენტმა, ისევე როგორც სახალხო მოძრაობის ლიდერმა და პრეზიდენტობის კანდიდატმა, მინდა საქართველოს ხელისუფლებას, ისევე როგორც ჩვენს ნათესავ ხალხებს, აფხაზებსა და ოსებს, ისევე როგორც რუსეთის ფედერაციას და მთელ საერთაშორისო საზოგადოებას შევთავაზო ნესტან კირთაძისა და საერთაშორისო სახალხო მოძრაობის ახალი ინიციატივა, ალტერნატივა, რომელიც ჩემი ღრმარწმენით დაძრავს, პრაქტიკულ შედეგებს მოუტანს და წინ წასცევს როგორც სამშვიდობო დიალოგის, ასევე ახალი ალტერნატიული მედიაციური ფორმატების გაჩენას და რასაკვირველია, ეს იქნება ახალი ალტერნატივა ახალი დღის წესრიგით, პრაქტიკული მიზნებითა და შედეგებით. ჩემი ახალი ალტერნატიული ინიციატივა გახლავთ, რომ შეიქმნას დამოუკიდებელი კომისია, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ 2008 წლის ომის მონაწილე მხარეები, ისევე როგორც მედიაციური მხარე. კონკრეტულ შემთხვევაში ეს იქნება დამოუკიდებელი კომისია, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ დამოუკიდებელი ექსპერტები საქართველოდან, რუსეთის ფედერაციიდან, ევროკავშირისა და ნატოს წარმომადგენლობიდან, და ვფიქრობ, რომ დამოუკიდებელი კომისიის შექმნის პროცესს უნდა წარუძღვეს გაერო სპეციალური წარმომადგენელი. ჩემი ალტერნატივის მიხედვით, ამ კომისიაში განსაკუთრებული ადგილი უნდა დაეთმოს საფრანგეთს, ფრანგულ მხარეს, როგორც 2008 წლის აგვისტოს განსაკუთრებულ მედიატორს. ჩემი საზრით, სწორედ ამ შემადგენლობამ უნდა შექმნას ბირთვი კიდევ ვიმეორე. ესენი იქნებიან სამხედრო, ეკონომიკური, ანალიტიკური და სოციალური მიმართულების ექსპერტები, რომლებიც შექმნიან ბირთვს პრაქტიკული დღის წესრიგით, პრაქტიკული მიზნებით და მომავლისაკენ, და ეს მომავალი არის სამშვიდობო მომავლისაკენ მიმართული პროცესი. ეს იქნება ალტერნატიული მედიაციური ფორმატი, რომლის მთავარი მიზანი იქნება დაიწყოს რეალური და პრაქტიკული ნდობის აღდგენის ყველაზე მთავარი პრიორიტეტის, ხალხებს შორის ნდობის აღდგენის მიმართულება, რომელიც პირდაპირ გავა არა წინასაარჩევნო ყალბდაპირებებზე, არა ყალბ ემოციებზე, თუნდაც ეს იყოს ტკივილიანი ემოცია, მითუმეტეს არა პოლიტიკურ დემაგოგიაზე და სპეკულაციაზე და ურთიერთდანაშაულებაზე, არამედ ერთობლივი სოციალური, ეკონომიკური, სავაჭრო, კულტურული პროექტების განხორციელებაზე. მე მიმაჩნია, რომ ხალხებს შორის ნდობის აღდგენა დიალოგისა და მოლაპარაკების პროცესში უნდა იყოს მთავარი პრიორიტეტი, მაგრამ ხალხებს შორის ნდობის აღდგენა უნდა დაიწყოს ეკონომიკური, სოციალური, სავაჭრო, ინფრასტრუქტურული და კულტურული ერთობლივი პროექტებით, როდესაც ადამიანებს გაუჩნდებათ უკვე
რეალური საფუძველი ურთიერთ თანამშრომლობისა და ნდობის აღდგენისა. Ინდა გითხრათ, რომ ეს ინიციატივა, როგორც ალტერნატიული ინიციატივა, მე უკვე გავაცანი ბრუსელს, კერძოდ ევროკავშირისა და ნატოს წარმომადგენლობას. Უნდა მოგახსენოთ, რომ მე ეს ინიციატივა, როგორც ალტერნატივა და ალტერნატიული მედიაციური ფორმატების გაჩენა, გავაცანი მოსკოვს ჩემი ორჯერ ვიზიტის დროს, სწორედ სპეციალურად აი ამ პროგრამით. მინდა მოგახსენოთ, რომ ამ ინიციატივას ხვალ 7 აგვისტოს მე გავაჟღერებ ახალგაზრდებთან ერთად საპრეზიდენტო კამპანიის ფორმატში შექმნილ, წარმოშობილ და უკვე გაძლიერებულ სახალხო მოძრაობასთან ერთად, ახალგაზრდებთან ერთად, სწორედ შინდისში, და ეს იქნება ჩვენი აქცია მუდმივი მშვიდობის შესახებ, მუდმივი მშვიდობის შეთავაზების შესახებ და ჩვენი გზავნილი, ჩვენი ნათესავი ხალხის ცხინვალის ოსობის მიმართ. ისევე როგორც 8 აგვისტოს ენგურის ხიდზე გამართება ზუსტად ასეთივე ფორმატის მუდმივი მშვიდობის მოწოდების აქცია ზუგდიდში ენგურის ხიდზე, ასევე ჩვენი ნათესავი ხალხის აფხაზების მიმართ, და ეს იქნება ჩვენი გზავნილი 2008 წლის აგვისტოს ომის მეხუთე წლისთავზე მუდმივი მშვიდობის შესახებ, ახალგაზრდებთან და არაპარტიული უკვე შემდგარი ორგანიზებული სახალხო მოძრაობის ეგიდით. მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ მთელს ამ პროცესზე სწორედ სახალხო მოძრაობამ, სამოქალაქო მოძრაობებმა, სამოქალაქო საზოგადოებამ უნდა აიღოს ხელთ ინიციატივა და ჩაატაროს მუდმივი მონიტორინგი სწორედ მუდმივი მშვიდობის რეალური მექანიზმების შექმნის შესახებ. და აქვე მინდა დავაანონსო კიდევ ერთი ახალი ინიციატივა, რომელიც ხვალ გაჟღერდება შინდისიდან, გორიდან, ზუგდიდიდან და ენგურის ხიდიდან. სწორედ სახალხო მოძრაობის სახელით სპეციალური გზავნილი გაეგზავნება საქართველოს ხელისუფლებას, მათ შორის პრემიერ-მინისტრს, საქართველოს მოქმედ პრეზიდენტს, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, უმრავლესობისა და უმცირესობის ლიდერებს, რომ იმ პროცესში, რასაც ქვია კონსტიტუციური ფორმირების პროცესი, ყოველ მიზეს გარეშე ქართველი ხალხის სამშვიდობო მოთხოვნის საფუძველზე კონსტიტუციაში, მის პრეამბულაში გაჩნდეს ახალი დეფინიცია და ჩანაწერი მუდმივი მშვიდობის შესახებ. ეს იქნება სწორედ რეალური მექანიზმების შექმნა საქართველოს ძირითად კანონში და რეალური მექანიზმების შეთავაზება მუდმივ მშვიდობაზე ჩვენი ნათესავი ხალხებისადმი, აფხაზებისა და ოსებისადმი. სწორედ საქართველოს სახელმწიფო პოლიტიკის რანგში უნდა ავიდეს საკითხი მუდმივი მშვიდობის შესახებ და არა დეკლარაციებითა და მოწოდებებით, არამედ კონსტიტუციური რეალური მექანიზმების შექმნით. აი ეს მინდოდა მეთქვა, როგორც ჩემი ახალი ინიციატივა, ალტერნატივა, ალტერნატიული სამშვიდობო მედიაციური ფორმატის შექმნის შესაძლებლობა და პრაქტიკულად რეალური მშვიდობის გზაზე რეალური მექანიზმების შექმნა. დიდი მადლობა ყურადღებით. მე პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ თეორიული დისკუსია. მე მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა ევროპის ერთ-ერთ ცნობილ, პოპულარულ და საკმაოდ მძიმეწონიან საერთაშორისო ორგანიზაციაში, რომელსაც ჰქვია უსაფრთხოებისა და თავდაცვის დღესწესრიგი, Security and Defense Agenda, ასეთია ამ საერთაშორისო ორგანიზაციის სახელწოდება. და სწორედ იმისათვის, რომ ეს არ იყოს ყალბი მოწოდებები, რაღაც თეორიული თხზულებები, აი ამ მოედანზე საერთაშორისო ევროპული ორგანიზაციის აი ამ მოედანზე, რომლებში სადაც იკრიბებიან ევროპის სახელმწიფოთა მეთაურები, საგარეო და ნებისმიერი დარგის მინისტრები, ნატოს უმაღლესი პოლიტიკური
წარმომადგენლობა და ხელმძღვანელობა და რაც ყველაზე მთავარია, საერთაშორისო ექსპერტული წრეები, მე გავაკეთე შეთავაზება, რომ სწორედ აი ამ მოედნის ბაზაზე დაწყებულიყო პირველი ასეთი შეხვედრა. საერთაშორისო ევროპული მედიაციური ინსტიტუტები ამისათვის მსადარია. ეს იქნა მიღებული დიდი მოწონებით, დიდი ყურადღებით, ისევე როგორც დიდი შანსით და იმედით რეალური სამშვიდობო პროცესის დაწყებისათვის. სამწუხაროდ, საქართველოს ხელმძღვანელობა, მათ შორის პრემიერ-მინისტრის კაბინეტი, მათ შორის საქართველოს პარლამენტი და მისი უმრავლესობა, სხვათა შორის პარლამენტის თავმჯდომარეც, არ აღმოჩნდა მზად იმისათვის, რომ ჩემს მიერ ოფიციალურად გაჟღერებული და ოფიციალურად პროტოკოლურად მიწოდებული ეს ინიციატივები უკვე გაეხადა როგორც მნიშვნელოვანი ალტერნატივა, დაეწყო მასზე დისკუსია და მზადება, არა ნესტან კირთაძის, არამედ საქართველოს ხელისუფლების სახელით. მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ასე დიდხანს ვერ გაგრძელდება და ის, რაც ხდება ახლა ჩვენს დღეებში და გაგრძელდება მომავალ დღეებში, როდესაც უფრო მეტი ყურადღება ეთმობა პოლიტიკურ დემაგოგიებს, სპეკულაციებს, ომში დამნაშავეების ძიებისა და დაშჯის, რაღაც თეატრალიზებულ პოლიტიკურ შოუებს, ხალხი ვერ ითმენს, ხალხი არ ითმენს, ხალხს ჭირდება რეალური სამშვიდობო ცხოვრება და ეს მე ვნახე კონფლიქტის ზონის სოფლებში, მე ეს ვნახე ენგურის ხიდს გაღმაც და გამოღმაც. ამიტომაც მთელს ამ პროცესზე თავის პასუხისმგებლობას უკვე ამ ინიციატივით იღებს ხალხი, აიღებს ხალხი და ნებისმიერი ტიპის ხელისუფლება იძულებული უნდა გავხადოთ იმისათვის, რომ დავასრულოთ დემაგოგიები და სპეკულაციები და დავიწყოთ რეალური მექანიზმების შექმნა, დავიწყოთ რეალური ალტერნატიული მედიაციური ფორმატების შექმნა, დავიწყოთ რეალური სამშვიდობო დიალოგის პროცესი და დავიწყოთ პრაქტიკულად რეალური ურთიერთობანი ჩვენს ნათესავ ხალხებთან, ისევე როგორც დემაგოგიისა და სპეკულაციის საზღვრებს უნდა გასცეს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა და უნდა იცოდეს რუსეთის ფედერაციამაც და ქართველობამაც, რომ საქართველო არ არის წვანილისა და ხილის მოყვანის ტერიტორია. საქართველო არის ქართული სახელმწიფო, ამჯერად დაშლილი სახელმწიფოებრივად, დაქუცმაცებული ტერიტორიულად, მაგრამ საქართველო არის სახელმწიფო, რომელიც უარს არასოდეს იტყვის მის ტერიტორიულ და სახელმწიფოებრივ მთლიანობაზე. პირდაპირ ვუთხრა ჩვენს ხალხს, ეს არის რთული გზა, ეს არის ხანგრძლივი გზა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დროში გაწელილი გზა, მაგრამ ამ გზის დაწყებისათვის პირველი ნაბიჯები გადის სწორედ არა დეკლარაციებზე, არა ერთმანეთის დადანაშაულებაზე, არამედ პირველი ერთობლივი ნაბიჯების გადადგმაზე, რათა დაიწყოს ხალხებს შორის ნდობის აღდგენა. მადლობა თქვენ.